სამგონი ფუნქცია შეიძლება ვერ იმარო, უბრალოდ მე ინტერესებს. კითხვა გაუჩიდათ როგორც მე. შეხვედრებიც გექნებოდა ალბათ ბუნებრივია საექსპერტო წრეებთან, ხო? არა მარტო. არა მარტო ეს ოფიციალურ პირებთანაც. არა მარტო, იმიტომ რომ მე თავის დროზე როცა ხანძრად ვიყავ შეერთებულ შტატებში, მქონდა ესეთი სტატუსი, ვინაიდან ესეთი. სამიანთ ადეკვატური ინფორმაცია მიეწოდება ეგ. რას მაინტერესებს? აქ რა ხავერ მოვლენა? ხევანდელ სიტუაციასთან დაკავშირებით. იცით რა, მოდი ეს თქვა, ერთი უცხოელი ექსპერტი საქართველოს საკითხებში, ნუ ეს ესეთივე ანაქრონიზმია, რა თქმა უნდა, მათ არიან ქარგული წრე, რომელსაც ეწოდებათ ექსპერტები. რომელსაც მართლაც ბევრი დეტალი იციან საქართველოს მიმართ. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ უცხოელი ვერასდროს ვერ შეიგრძნობს იმას, რაც რეჟიმში მაცხოვრებელს შეუძლია, რომ აღიქვას. როგორც ჩვენ, რაც არ უნდა ამერიკის ექსპერტი იყოს საქართველოს, ხო, მე ბევრი რამე ვიცი ამერიკაზე. მაგრამ ხო, მე ბევრანაირად ვერ შევედრები ღრმად ამერიკის ცოდნე ამერიკელს. თუნდაც ჩვენ შვილებს, რომლებიც ამერიკაში გაიზარდნენ, თქვა 12 და 13 წლიდან, კარგად. მე რამდენად შეიძლება მინდა ტელემაყურებელს უთხრა, არის ქართველი, რომელიც მოღვაწეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, არის ძალიან წარმატებული ახალგაზრდა, რომელიც ხათაშევის მისი ანალიტიკური სტატიები იბეჭდება ამერიკის ძალიან სერიოზულ გამოცემებში, არის ბატონიგიას ვაჟი და აი მე ვინატრებდი, რომ ესეთი ქართველები დაბრუნდნენ ჩვენს ქვეყანაში და ეს მიიჭიეს პოტენციალი ამ ქვეყნის შენებას მოახმაროს. მოდი ესე ვთქვა, სახელმწიფო დეპარტამენტის ოპერატიული დონის თანამშრომლები, რომელიცაც სახელმწიფო დეპარტამენტის თანამშრომლებს აქვს სხვადასხვა დონის კლირენსი. აი კლირენსი რუსულად დოპუსკი, ქართულად დავარქვათ, აი საიდუმლო მასალებისადმი ხელმისაწვდომობის მიხარისხი, არა სხვადასხვა აქვთ. უმდაბლესი ხარისხის ქონესაც, მე არ ვიცი იმას რა ხარისხი აქვს, მაგრამ საუბრის დროს ატყობ, რომ აი აქამდე იცის და მე რა აღარ იცის, ეს აჩვენებს, რომ რამდენიათ შეზღუდულია მისი ეს კომპეტენცია. მისი ეს კომპეტენცია რა მასალების გაცნობის. Ну ისინიც კი უმდაბლესი დონის ყველანაირად ინფორმირებული არიან. და ეს ინფორმაცია ობიექტურია. Ну, ახლა რა შეიძლება ითქვას, სახელმწიფო დეპარტამენტის თანამშრომელიო გითხავს, რომ მათალია თუ არა, რომ სახელმწიფოს აქვს მონოპოლია ნარკოტიკების ვაჭრობასთან დაკავშირებით. არ ინფორმირებული თქვენი საზრით თუ არა? ხო, ну, რადგანაც მე კი მიუპასუხე, რომ მე არა ვარ ამაში კომპეტენტური. მაგრამ აი ამ ტიპის ან თქვა შეიძლება გითხოს, რომ ახალაია თუ ვინმე მეორე დაგისახელოს, რომელი უარესია? ო პერსონალურად. აი კი, ანუ ძალიან ძალიან ღრმად ცდილობენ, რომ ინფორმირებული იყვნენ. გვასახელეს, ეს იგი უკვე ოკეანეა. მაგრამ იცით რა, ეხლა ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ აი ეს როგორც ეს მათი შეზღუდულობა საიდუმლომასა, ეს ინფორმაცია შეიძლება რაღაც დონეზე წყდებოდეს. მაგრამ ადმინისტრაციის ინფორმირებულობის გასაგებია. და მიწოდების საზრისით, გარდა ამისა, ადმინისტრაციას აქვს სხვა წყაროებიც, არა, იქ არის უშიშროების გუნდი, უსაფრთხოების, ნაციონალური უსაფრთხოების გუნდი, რომელშიც ინფორმაცია შემოდის, თქვა, პენტაგონის ხაზით, შემოდის ცენტრალური სადაზვერვო სამართლოს ხაზით, ასევე გამოძიების ფედერალური ბიუროს იმასაც აქვს და თვითონ პრეზიდენტას კი ყავს, ესე იგი, სადაზვერვო ჯგუფი. ასე რომ ბევრი წყაროდან მოსდით, მაგრამ ეს ინფორმაცია შეიძლება შელამაზდეს, ასე ვთქვათ, როგორც ბუდიშის ადმინისტრაციის შემთხვევაში ხდებოდა. განვაგზოთ ეს თემა, მაგრამ იქნებ დავაკავშიროთ ისევ მედიასთან და წავიდეთ უკვე სხვა მიმართულებით. ძალიან ბევრი განცხადება კეთდებოდა ამ ბოლო 6 წლის მანძილზე არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, ცალკეული მედია ჯგუფების მხრიდან. ხელსაუბრობდით იმაზე, როგორ ირღვევა ადამიანის უფლებები, როგორ კლავენ ქუჩაში ხალხს, როგორ იზღუდება ჟურნალისტის პროფესიული საქმიანობა და ასე შემდეგ. უამრავი ფაქტი იყო. უნდა ვთქვათ პირდაპირ სამწუხაროდ, იგივე იმ ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც თქვენ წეღან ახსენეთ, არიყო არანაირი რეაგირება. ანუ ეს თავისუფლებისა და დემოკრატიისათვის მებრძოლი საზოგადოება საქართველოში პრაქტიკულად ვერ გრძნობდა დემოკრატიული ინსტიტუტების მხარდაჭერას მთელი ამ 6 წლის მანძილზე. რა იყო და რა არის ამისი მიზეზი? კარგია, ეს შეკითხვა რო დასვით, იმიტომ რომ ეხა ჩვენ გარკვეული აზრით, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენი მაყურებელი არ არის შემზადებული იმ ინფორმაციისთვის, რაც მე ვიძლევ. იმდენად არის გავრცელებული აზრი, რომ ეს ამერიკამ გააკეთა რევოლუცია ჩვენთან და მეორე ის მეცასო ფიქრობს. მეორე ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ მართლაც ვერ გძნობდა შეიძლება მხარდაჭერას,
ეს ცოტა არადამაჯერებელს ხდის იმას, რაც მე მოგახსენებ. Da, ძალიან სწორი რამე ბძანეთ უტრირებული ფორმით, რომ ორ ადამიანზეა დამოკიდებული. აი საქმეც ეგ არის, რომ ამერიკაში ადმინისტრაციის ინფორმირების არა მარტო ესეთი სახელმწიფო ინსტიტუტების გზა არსებობს, ბევრად უფრო ძლიერი გზა არსებობს ლობიზმის, სამოქალაქო საზოგადოებიდან წამოსული ტალღის და ასე შემდეგ სხვა წყაროების. Თქვენ თუ გონიათ, რომ თქვათ ისრაელის შესახებ ამერიკას მარტო სადაზვერვო სახელმწიფო დემარ, ანუ ის სახელმწიფო ინსტიტუტების ინფორმაცია ან გნებავთ რუსეთის შესახებ, არა, იქ ეს სახელმწიფოები თავის ინტერესებს იცავენ ფართო ლობირების საშუალებით. ჩვენი სახელმწიფოები ინტერესების შელახვის ხარჯზე. ესე არა. და ჩვენი სახელმწიფოებრივი უსაფრთხოების დანგრევის ხარჯზე. იცით რა, თუ ვერ ზნობდნენ ხარდაჭერას, ეხლა მეთან აიფაროს, რომ ღმერჩება და რომ ამერიკა, მაგრამ კარგად გამოდის თუ იტყვი, რომ ამერიკა დაგეხმარება თუ ხელს გაანძრე. აი ეს ქვეხმარება. არა, მოდი. ეს მაგაზე საუბრო. ჩვენ ხელს სათანადოდ ვერ ვანძრებთ და რატო? ორივე რეჟიმის, ამ უკანასკნელი ორი ქართული რეჟიმის შემთხვევაში ქართული საზოგადოება სრულიად მოკლებული იყო. იმის გაცნობიერებასაც, რომ აი რას მე ხავ ამბობ, რომ ფალთობრივება არის აუცილებელი ამერიკაში შენი ინტერესების, კონკრეტულად ვთქვათ, ოპოზიციამ და საზოგადოებებმა, იმ ინსტიტუტებმა, რომლებიც სამოქალაქო საზოგადოებას ორგანიზებს წარმოადგენენ, ეს ხმა უნდა მიიტანონ თავიანთი ხმა, ჩვენი ხელისუფლება ამერიკაში თავის ინტერესებს იცავს. შეიძლება კი, მაგრამ ატარებს. შეიძლება ვერ იცავს. ლობირება დაკავშირებულია ძალიან დიდ სახსრებს. უეჭველო. და სერიოზულ თანხებთან და ვიჩადებს ამ კაპიტალს. იცი რა, სახსრები და აქ არის სხვა საკითხი. სხვა საკითხი, ერთი არ საკითხი, შენ ეს გაცნობიერებული კონდეს, გესმოდეს, შეგელოს გეგმა და პროექტი შექმნა. მე კიდე მოგახსენეთ, რომ საქართველოს ხელისუფლებასაც კი აქ საშუალება დღეს, თუნდაც აი ამ ხელისუფლებას, რომელიც საკმარისად შეზღუდული სუვერენიტეტის ფარგლებში მოქმედებს და შეიძლება ითქვას კიდევაც, რომ ერთგვარად кейსად ჩამოქვეითდა საქართველო თვით ამერიკის თვალშიც კი, ვიდრე აღარ არის თვალს ისეთი სახელმწიფო, როგორც ეს იყო რუსეთის ომამდე, არა, ამას მეგონა ყველა გძნობ. საქართველოს ხელისუფლებასაც კი კარგი პროექტის განხორციელების შემთხვევაში შეუძლია მნიშვნელოვნად შეცვალოს ამერიკის ის დახმარება, რომელსაც ჩვენ ამერიკის შეერთებული განწყობილია რომ გაგვიწიოს, ბევრად უფრო ქმედით უნარიანი გახადოს, ბევრად უფრო ხელშესახები და ეხლა შეიძლება პარადოქსული რამე გითხრათ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თუნდაც ისეთი რამე მარტივად, რომ კონგრესს მივაღებინოთ კანონი კარგი ლობირების შემთხვევაში, რომ თქვა საქართველო რამოდენიმე მილიარდი დოლარი დაფინანსდეს საქართველოს ბიუჯეტი. ისე როგორც თქვა ისრაელის ფინანსირება. ისეთი წარმოდგენა, რომ ამერიკა, აი როგორ ავთქვა, ჩვენში არის გავრცელებული აზრი ერთი მხრივ და სრულიადაც არ არის საფუძველს მოკრებული, რომ ამერიკა ერთი მხრივ იმპერია არის, იმიტომ რომ იმპერია იმ თვალსაზრისით, კარგი აზრით იმპერია. მე ამიტომ და მაყურებელ შექმნაზე, მე ამერიკის ადვოკატი ვარ და მის დაცვაც ვარ. ხო, მე უბრალოდ რაც ვიცი, იმას ვამბობ. ამერიკა, რა თქმა უნდა, იმპერია იმ თვალსაზრისით, რომ ამერიკა, როგორც ვთქვა, საბჭოთა კავშირი აცხადებს, რომ მე ვიცი, რა არის უნივერსალური ჭეშმარიტება, რომლის მიხედვითაც ცხოვრება ყველა ადამიანს შეუძლია. ნებისმიერი ქვეყნის, ნებისმიერი კულტურის. ეს არის ლიბერალური დემოკრატია, რომელიც არის უნივერსალური ღირებულება. მაგრამ ამას უპირისპირდება მეორე აზრი და საქართველოს ძალიან ინტენსიურად ინერგება ეს მეორე აზრი, რომ ვითომ ეს უნივერსალური ღირებულება კი არის დასავლური ღირებულება. გამიგეთ? დასავლური ღირებულებები არ არის, ის არის ვინც ეს გამოიგონა, ეს არის ინტელექტუალური პროექტი, ეს არ არის ასე ვთქვათ მარქსისტულ სოციოლოგიური, სოციოლოგიური მეცნიერებები, სოციალური მეცნიერებები რო უყურებენ. რაღაც კაპიტალიზმის, ან რაღაც ისტორიის განვითარების და ვითარებების, ეს კონკრეტულ ადამიანებმა შექმნეს ეს პროექტი. მათ კონკრეტული სახელები ქვიათ, მათ შორის არიან დაფუძნებელი მამებიც. და მათ განახორციელეს დანერგეს ეს პროექტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე ეს პროექტი აღნიშნული იქნა უკვე სხვა ფორმით სახელმწიფოებით ევროპის ქვეყნებში. და ამ პროექტის მამებმა ამას ეძახდნენ უნივერსალურ და არადასავლურ ღირებულებას და ამ თვალსაზრისით რახან უნივერსალურია, თქვენ რომ უნივერსალური ჯგუფი, რომელიც უნივერსალურ მოძღვრებას აიღებს შეერაღებაზე, ის რა თქმა უნდა ცდილობს მის უნივერსალურ დანერგვას. რა მეთოდებით დანერგავს ეს სხვა საქმეა. ეს იქნება რელიგია, რომელიც უნივერსალურია და ყველაფრის არის შექმნილი. მას გარკვეული ხარისხის პროზელიტარიზმი ექნება.
propaganda იქნება ის თუ შეერაღებული ძალ. თქვა ისეთ იმპერიები როგორც ხო საბჭოთა კავშირი ან ბრიტანეთის იმპერია. ისინი ნერგავდნენ ამ თავის